გამარჯობათ ვიფოს საზოგადოება. ხა პირველ რიგში მამაო ისეთი საკითხია ეს რომ საზოგადოებაში მიიჩნევა საკმაოდ რთულად. Ანუ თვითონ სიტყვა ხო მოდერნიზმიც არ არის ხა ქართულისთვის მარტივი სიტყვა და ახლობლური სიტყვა, უცხოური სიტყვაა, რაღაც იდეოლოგიას ნიშნავს და განვითარებას და ამაში ჩაღრმავება საზოგადოების დიდი ნაწილი საერთოდ არც ფიქრობს, არც სჭირდება არასდროს. ხო კაცმა რო თქვას მართლმადიდებლების უმეტესობას არასდროს არ უსწავლია სხვადასხვა ერესები, იდეოლოგიები და ასე შემდეგ, მართლმადიდებელი სწავლობდა მართლმადიდებლობას. Შემდეგ ამ მართლმადიდებლობას რო სწავლობდა, მის ამ სულისკვეთებით იზრდებოდა და ადარებდა, ანუ განსჯაქვია ამ საკითხს. Ემთხოვა თუ არა ესა თუ ისწავლება წმინდა წერილის სწავლებას, ის რაც გადმოცემულია, ის რაც ისწავლებოდა ყველგან და ყოველთვის და შემდეგ გამოკონდა თავისი სასჯელი, ასე რომ ვთქვათ, ჭეშმარიტი განსჯის კუთხით. Ეს არის ჩვეულებრივი ისეთი პროცესი, რომელსაც ადრე აკეთებდა ქრისტიანები და დღესაც ამას აკეთებენ. Უბრალოდ დღეს ეს ძალიან გართულებულია, იმიტომ რომ ეს ტერმინოლოგია, როდესაც შემოვიდა, ხო, მაგალითად მოდერნიზმი, ადამიანი ვერ წაიკითხავს სადმე წინგს ეკლესიური მოდერნიზმის შესახებ. ესეთი სწავლება არ არსებობს. Modernismul imitomat gamuișceva, tavesi mzaukrobitrom, is șerțmulia, rogați mama Rafaeli, care îl neambops, is aris ciuta, tamahinceba, eclesiuri, saulabis, magram, tamin de urulin, nenelada, mzaukrobit, arapirda, piraramet, arasori galmarte, bebet, interpretație, da, is aris, is mahasiatebeli romelic, modernism zak. Tumca, ჩვენ როდესაც ვეუბნებით ადამიანებს, რომ აი ეს თქვათ არის მოდერნისტული სწავლება, ის არ ეთანხმება ამას, არ მიიჩნევს, რომ ეს არის მოდერნიზმი, რადგანაც მას სხვანაირი მართლმადიდებლობა არ უსწავლია. Მან შეისწავლა ის, რაც უკვე ისწავლა მოდერნისტებისგან, ანუ აქ როგორც გულისხმობ ჩვენ, განა ტერმინოლოგიას არ იყენებს სახარებიდან, ციტატებს არ იყენებს წმინდა მამებიდან და ასე შემდეგ. Are, amas polopes aketeps, oqot amas aketeps arasori interpretatsia da es arasori interpretatsia mas ukve chamjdariebs da amas daarkos sartsmunoeba, tsmena, damrtsmeni tskhovrobs. Anu chven rodesats veugnebit adamians ro esa tu istsavleba es David Jinjaradze ki ar veugneba, me chemazrs ki ar veugnebi. Ubralot vamobt ro esa es tsavleba romesats vamobt are takhmeba eklesiis tsavlebas. Da, am dros moqavs magalitet magalitet minda mamebidan da es aremtkhova ekresiur stavlebas. Mistvis es magaliti ar aris sakmarisi, radganats mas ukve ano alternativul sivtsheshi paralelul modeas etkva paralelul martmadideblobashi sinadudashi ideologiashi romelshits es imqopeba mosazrebebis kaskadshi romelshits mas amqopeben ik is ეს სწავლება აღიქმება როგორც ჭეშმარიტი, უკვე აღიქმება როგორც ჭეშმარიტი მართლმადიდებლობა, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ხარისხი და რაოდენობა და ასე შემდეგ ეს შეიძლება იყოს სხვადასხვაგვარი, სხვადასხვა დონის ადამიანში, ამაზე გასაკვირველია ჩვენ არ საუბრობ, მაგრამ ამას კონკრეტულად ეუბნები, რომ ეს უკვე არის და შენ ეს უნდა დაიცვა. Თან საკმაოდ კაცრად უნდა დაიცვა, რადგანაც ეს არის მართლმადიდებლობა. Ამრიგად ახლა საზოგადოებაში იქნება, ეკლესიურ საზოგადოებაში იქნება ესეთი უკვე იყოფა აზრი, ბუნებრივია, ჩვენ ვიცით ყველამ, რომ ორი ჭეშმარიტება არ შეიძლება არსებობდეს, ხო? ეკლესიაში არ არის ორი ჭეშმარიტება, ეკლესიაში არსებობს მხოლოდ ერთი ჭეშმარიტება. შესაბამისად, ერთ-ერთი ცდება, ხო? და როგორ გაარჩიოს ახლა ამ ახალგაზრდამ, თქო, პირობიტად ახალგაზრდა, რომელიც მოვიდა ეკლესიაში, ან თუნდაც არ იყოს ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ჩვეულებრივად მოვიდა ეკლესიაში, მოისმინა ერთი სწავლება, კი ბატონი მოისმინა, მოისმინა მეორე სწავლება, თითქოს და ორივე რელიგიური ტერმინოლოგიით საუბრობს, ხო? ჩვენ შევიდოდ მაგათ მდგომარეობაში, ხო, მე ახლობლები მყავს და ურთიერთობა მაქვს ადამიანებთან, აი გულწრფელად საუბრობენ, ხედავ რომ ადამიანი საუბრობს რელიგიაზე, ხედავ რომ მართლმადიდებელია, ხედავ რომ ეკლესიურია, თუმცა მისი აზრები აბსოლუტურად განსხვავდება ის სულისკვეთება, რასაც გამოხატავს ამ თავისი აზრებით, აბსოლუტურად განსხვავდება ჩემი სულისკვეთებისგან ის, რაც მე ვისწავლე მართლმადიდებლურ ეკლესიაში. ფაქტობრივად, აი უდიდესი განსხვავება, აი სხვადასხვა ადამიანები ვართ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წარმოვადგენდეთ ამ შემთხვევაში, ხო, ორივე მართლმადიდებლურ ეკლესიას. ანუ რა ხდება? აი აქ არის ყველაზე დიდი კითხვა, რომელიც ისმის
rato vertsnobs adamiani modernismis საკუთარ თავში, ხო? ჩვენ არ ვამბობთ რომ ვიღაცა დაზღვეულია ამისგან, პირიქით, არასწორი შეხედულება მაშინ, როდესაც შემთვლი რომ ამ საკითხში აბსოლუტურად უცდველი ხარ და არ შეიძლება შემოგეპაროს მოდერნისტული სული. ეს არის მცარე შეხედულება, ჩვენ წესზე ვფიქრობთ, რომ შეიძლება, მაგრამ სიფხიზლით უდგებით ამ საკითხს. ყველა საკითხს ფრთხილად უდგებით, გაუმჯდით იმის და მიხედვით რა გვასწავლეს, რა მოგვიტანეს წმინდა მამებმა ჩვენამდე და შემდეგ ეს გადმოეცა მემკვიდრეობით. ამრიგად ეს მთავარი კითხვაა. და მთავარ კითხვას როგორ უპასუხოთ? ვინ უპასუხებს ამ მთავარ კითხვას და რაში არის გამოსავალი? ხო ეს არის მთავარი. ხა ადამიანები ნამდვილად შეშფოთებულია, ზოგი გულწრფელად წუხს ამის შესახებ. ნამდვილად ხო აშკარა მოდერნისტებს ვიგულისხმებთ, ხო ბევრი ადამიანი რომელიც ამაში რამის გარკვევაში დიდ ენერგიას ხარჯავს და კითხულობს და ასე შემდეგ. გამოსავალი არის შემდეგში, აი ის რაც ყოველთვის იყო, ხო, ერთ-ერთი გამოსავალი ყოველ შემთხვევაში ნამდვილად, აი საქმე მაშინ გამოგაჩინოს. ხო? აი აქ არის უკვე მთავარი საკითხი, ხო? ჩვენ შეიძლება რაღაცას ადამიანი ეგ ლაპარაკობდეს, ინტერპრეტაციებს აკეთებდეს, მაგრამ იქ საქმეს როცა მიდგება, საქმეზე რას წერს ეს ადამიანი, რას საუბრეს ოფიციალურ თემებში, გნება ცალკე შეხვედრებზე, თვითონ რას საქმიანობს, რას აკეთებს, როგორ გამოხატავს თავის მართლმადიდებლობას, აქ უკვე განსხვავებები ზუსტად შეიმჩნევა და ერთი საკითხია რა, ახლა ჩვენ რომ ვამბობთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმიტომ კი არა რომ მე რაღაცა ვიცი და ეს უეჭველი ჭეშმარიტება არა, უბრალოდ ჩვენისგანაც ვისწავლეთ ეს მართლმადიდებლობა, რომ შევადარეთ იმ წმინდა მამების სწავლებას და სახარებისებრ სწავლებას, ხო? ესენი დიდ წილად ყოველ შემთხვევაში თითქმის ყველაფერში ხარ შეცდომები და ცოდები ყველას გვაქვს, ეს ინდივიდუალურ საკითხს არ ვეხებით, დიდ წილად ყველაფერი ემთხვევა იმ ეკლესიურ სწავლებას და აქ არის ჩვენი მიმართულება. როდესაც უყურებ მე მოდერნისტულ განვითარებას, ხო, მე ვხედავ, რომ აქ არის წყვეტა. აქ არის წყვეტა, ის ამბობს, რომ არის ეკლესიის მიმდევარებს, სწორი სწავლების მატარებელი, წმინდა მამებს იყენებს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ ჩვენ ვხედავთ, რომ საქმიანობაში, როდესაც მიდის საქმეზე, ეს ადამიანები სხვანაირად ამჟღავნებენ ამ მართლმადიდებლობას, არა ისე, როგორც ასავლიდან ძველი წმინდა მამები. თუნდაც მე-19 საუკუნის. და სინამდვილეში გამოდის წყვეტა, წყვეტა ურთიერთობაში, იმ წმინდა მამებისგან, იქ შემდეგ იწყება ეს ზუსტად ეს მოდერნისტული ეპოქა, ის მოდერნისტული ადამიანები, მოდერნისტი ადამიანები, მოდერნისტი სასულიერო პირები მათ შორის, რომლის შესახებაც ჩვენ არაერთგზის ვისაუბრე, მათგან ღებულობს ეს თანამედროვე მოდერნისტი ამ გამზადებულ, უკვე გამზადებულ რაღაც კონგლომერატს, რაღაც სწავლების სახით, სინამდვილეში იდეოლოგიას, რომელიც ამას სოფლის იდეებს ემსახურება და ამას აღიქვამენ ღებულობს ეს ადამიანები, როგორც ჭეშმარიტ სწავლებას. ეხლა როგორ გამოვავლინოთ, ხო, თქვა მაგალითებზე, როდესაც საუბრობთ, ხო? აი იგივე ეხლა ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ აი ღმერთს რო დომებოდა ჩვენ გავჩენილიყავით მეოთხე საუკუნეში, გაგვაჩენდა მეოთხე საუკუნეში და არა 21 საუკუნეში. ამიტომ ჩვენი ქრისტიანებისთვის 21 საუკუნის ქრისტიანებისთვის თურმე ის მეოთხე საუკუნეში ივანე ოქროპირი რასაც მოასწავლეს ის მკაცრად ყველაფერი ჩვენთან მისადეგი არ არის. ხო, მაგრამ ეს უკვე აღარ ემთხვევა მართლმადიდებელი ეკლესიის მამების სწავლებას, ხო? საქმემან გამოგაჩი პირველ. კიდევ ხედავთ ასეთ ციტატებს და კომენტარებს ზოგიერთი მოდერნისტის სასულიერო პირისგან, როდესაც ის ამბობს, რომ იცით რა, ის რასაც ამბობს პავლე მოციქული, ამას გულისხმობს და ესაუბრება ეფესელებს მხოლოდ და ეს ჩვენ არ გვეხება უკაცრავად, ისევ არასწორია, არ შეიძლება ეს სახარება აღიქმებოდეს როგორც გარკვეული პიროვნების და ან რაღაც ჯგუფის და სოფლის და რაიონის კვიდრად, ეს ინფორმაცია არ ჩვენ სახარება მივიღეთ როგორც სრული სწავლება, რომელსაც არც უამატებთ, არც ვაკლებთ არაფერს.